მოგეს ამებით ყველა საპატრიარქოს წევრს და მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია რომ ნუ გიკვირთ რომ არ მოდივარ მე თქვენს ეკლესიაში თქვენს აგებულ ეკლესიაში რადგან ქრისტე მასწავლის რა რომ მიდით ეს თუმეთ და სადაც არ მიგიღებენ გამოტრიალეთ ფეხები დაიბერტყეთ რადგან დატოვოთ მათი მტვერი მათთან და იქ ნუღარასდროს მიტრიალდებით ალბათ მიხვდებით რაშიც არის საქმე რაზეც არის საუბარი და თუ კი გაგიკვირდებათ რომ მე ეკლესიაში არ მოვდივარ თქვენთან მიუხედავად რომ პატიჟებთ მაშინ ეს იქნება პასუხი ახლა კი გირჩევთ რომ ქრისტეს მოუსმინოთ და არა თქვენს მიერ ჩამოყალიბებულ ეკლესიას ანტიქრისტიანულ ეკლესიას ცეთ პატივი და გემშვიდობებით.